ახლა მინდა გასწავლოთ რიტუალი, რომელიც უნდა გააკეთოთ 25 მარტს. რატომ 25 მარტს? იმიტომ რომ ნუმეროლოგიურად რო შეკრიბოთ 25 მესამე თვე 2025 წელი, ანუ სათითაოდ 2 + 3 + 3 + 2 + 2 და 5, მივიღებთ ათიანს. ათიანი კი არის იღბლის ენერგეტიკა. მაშ ასე. დახატეთ ნებისმიერი ყვავილი, ნებისმიერი ფორმის ყვავილი. ჩაწერეთ ყვავილში. ხატვით არ გამოვირჩევი, მაგრამ დახატეთ თქვენ ნებისმიერი ყვავილი. ყვავილში ჩახატეთ სურვილი, ჩაწერეთ სურვილი. ყვავილის ძირში ყლორტის სახით დახატეთ უსასრულობის სიმბოლიკა, დაწერეთ 1 და 0, ანუ ათიანი. შეინახეთ 10 დღე ეს ფურცელი და შემდეგ დაწვით. გისურვებთ წარმატებებს. ყვავილი როგორი გამოგივართ ნახატი, ლამაზი, უშნო, სასაცილო თუ სერიოზული, არ აქვს მნიშვნელობა. თქვენი ნათია შაი, გისურვებთ წარმატებებს. ყველა კეთილი სურვილი აგხდენოდეთ. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ.